საღამოობით ზღარბი დაღსთან მიდიოდა ვარსკვლავების დასათვლელად. ისინი ხის პატარა კუნძზე ჩამოსხდებოდნენ, ჩაის ხვრებდნენ და ვარსკვლავებიან ცას უყურებდნენ. ცა სახურავის ზემოთ იყო ჩამოკიდებული, პირდაპირ ბუხრის მილის თავზე. საკვამურის მარჯვნივ დათვის ვარსკვლავები იყო, მარცხნივ კი და ზღარბი. შენჯოლოს მურაბა. მერე ის მომეთყვის, მე მგონი წყალი გაცივდა ჩაიდანშიო. ხისტოტები უნდა შევყაროთ ცეცხლში. მოიცა რა ქვია ერთობებს? ღვია, ღვია მგონი. ხო, ხო, ხისტოტები. და მე მომეთყვი. მერე მე მას ვეთყვი, მე. ისე საინტერესოა, მე ფიქრას ხარ. თუ ცხენი გასაძინებლად დაწყება. ნისლში დაიხრჩება ნელა. და ზღარბი ნელ-ნელა მთიდან ქვემოთ დაეშვა, რომ პირდაპირ ნისლში მოხვედრილიყო და ენახა, რა იყო იქ. შიგნით. ვაი, თათიც კი არ ჩანს. ცხენო. მაგრამ ცხენმა არაფერი უთხრა.
მე მდინარეში ვარ. ხოდა მდინარემ თვითონ წამიყვანოს, გადაწყვეტა ზღარბმა. რაც შეეძლო ღრმა ჩაისუნთქა და დინებამ ქვემოთკენ წაიღო. სულ დავსვამდი. ესე მალე დავიხრჩობი. Уцпат вигаца згарбис укана тацмис. Укацрават. ძალიან хмадабла тква вигаца. Вин хар тква. Да ак როგორ მოხდეთ? მე згарби ვარ. მე მდინარეში ჩავარდი. Машин зурзде дамбаджека. Да მე თქვენ ნაპირთან მიდი. მადლობა. არაფერს. თქვა ვიღაცა. ზარბო, სადიყავი. მე სულ გეძახდი, შენ კიდე არ პასუხობდი. ჩაისთვის წყალი უკვე ავადუღე. დაწნული სავარძლების გამოვაჩოჩე. ვარსკვლავები უფრო ადვილად რომ დაგვეთვალ. ფიქრობდი, აი მოვა ახლა, დავსხდებით, ჩაის დავლევთ, ჟოლოს მურობით. შენ ხო ჟოლოს მურობა მოგაქვს ხოლმე, რა? ჩაიდანი გავაცხელე, აი ისტოტებიც, ხვი ისტოტები. ხო, ხვის. კარგი ცეცხლი რო ყოფილიყო. და აბა შენს გარდა ვარსკვლავებს ხომ არ ვინ თვის ამ ქვეყანაზე? და თვის ულაპარაკობდა. ზღარბი კიდე ფიქრობდა. ისე რა კარგია რომ ისე ერთად ვართ. და კიდე ზღარბი ფიქრობდა ცხენზე. როგორ არის ნედა ცხენი ახლა იქ ნისლში?